Dili matbaba studiyashi mobdzanebis. Ai dabdzandit da mobdzviat ak. Meori kitkhobi gvaqt tamtan. Ki namdvelat. Pirlo lokshi albat gvainteresebs, rogor unda shevatqot chvens bavshs, chvens shvils, rom aps simptomebi, ra simptomebi artsebobs, rom shevatqot. Konkretuli gamokoteli simptomebi albat aks, kho. Klinikuri simptomebze me. Ki batoni albat. კარგით, დავიწყოთ იქედან, რომ კალციუმზე მოთხოვნილება ასაკის მიხედვით იზრდება. ანუ რაც უფრო იზრდება ჩვენი პატარა, მით უფრო იზრდება კალციუმზე მოთხოვნილება. თუ 6 თვის ბავშვს ყოფნის თქვა 270 მილიგრამი კალციუმი, უკვე მოზრდილ ასაკში მას ჭირდება 500, 600. ეს მატების პროცესი რა ასაკამდე? პროცესი მოთხოვნილების პროცესი 18-19 წლის ასაკამდე და ზოგადად კალციუმის ცვლა 18-25 წლის ასაკში უკვე დამთავრებულია. ამიტომ ჩვენ უნდა ეცადოთ, რა იზრდება 18-25 წლამდე ჩავალაგოთ ის კალციუმი მის ორგანიზმში, რომელიც მისი ძლოვანი სტრუქტურის ჩამოყალიბებისთვის არის საჭირო. აი ახლა როდესაც მე პერიოდულად ვიღებ და უშეთ ჩემშვილებთ ერთად კალც, ამას აღარანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რადგან ავწდი 25 წლის მოთხოვნილება კალციუმზე. ჩვენ დაახლოებით 1000-დან 1500-მდე კალციუმი უნდა მივიღოთ. განსაკუთრებით პუბერტატულ ასაკში, როდესაც აი ერთ ეგრეთ წოდებული გარდატეხის ასაკი აქვთ ბავშვებს, ამ ასაკში მოთხოვნილება 1000-დან 1200-მდე არის. სულს რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტი აქვს. კარგი, დაახლოებით სიმპტომებს ხო? დაახლოებით სიმპტომებს, კი ბატონო. ანუ ძალიან ხშირად აი კალციუმის დეფიციტი ასოცირდება ძლოვან პათოლოგიასთან, ანუ ეძებენ ძვლის პრობლემებს. ამ დროს ეს უკვე შორწასულ შემთხვევაში ვითარდება. პირველი კლინიკური ნიშანი უფრო ხშირად ნერვულ კუნთოვანი აგზნებადობიდან მოდის, ანუ ვითარდება კუნთოვანი შეკუმშვები, ანუ უნებლიე კრუნჩხვები, კრუნჩხვები, ეგრეთ წოდებული ტეტანია, კრუნჩხვები, ტეტანია ჩვენს ენაზე. რა თქმა უნდა, ამის მიზეზი არის კალციუმი კი. ანუ ეს ტეტანია ვლინდება როგორც ხელის კუნთების უნებლიე მოძრაობებით, შეკუმშვებით, ანუ კრუნჩხვებით, ასევე სახის კუნთების და ტერფის კუნთების. ამას ჩვენ ენაზე სხვა სიმპტომები ქვია, ხამას აღარ კრუნჩხვა ჩდება სპონტანურად, რა თქმა უნდა, კი, რა თქმა უნდა. ეგრეთ წოდებული მიანის ხელს ვეძახით ჩვენ ამას კარპოპედალური სპაზმი. გარდა ამისა, ხშირად ვითარდება ლარინგოსპაზმი. ანუ როდესაც კალციუმის დეფიციტი ამ დროს იწვევს, ანუ არის რაღაც ესეთი სიმპტომები, რაც შეიძლება სხვა რაღაცაში აგვერიოს და ზუსტად ვერ მიხვდეთ რომ ეს ლარინგოსპაზმში, ანუ ლარინგი კრუპი. ანუ კრუპ შეიძლება, ანუ ერთ-ერთი სიმპტომი ასე დროს არის ლარინგოსპაზმი, ანუ როდესაც სახმოიოგების კუნთების უნებლიე მოძრაობა შეკუმშვები ვითარდება. ეგრეთ წოდებული ჩვენ მაინც საუბრობთ უკიდურეს ფორმებზე უკვე. როგორ არ მივი, როგორ დავიცვათ ჩვენ შვილები რა ქმნი არ მივიცეს. ხო, მივყვეთ სიმპტომები, ანუ ეს ნერვკუნთოვანი სიმპტომებს შემდეგ უკვე თანდათან მოსდევს უკვე ძლოვანი დეფიციტი. ანუ კალციუმის გამოთავისუფლება, ანუ ხდება ორგანიზმი თვითონ მუშაობს, ანუ კომპენსაციას აკეთებს, ანუ მოთხოვნილება კალციუმის უკვე ივსება ძვლებიდან გადმოდის, ეს კალმოხმარება ხდება ძვლიდან. ასე შეიძლება მისად იფიტება ძვლი. შესაბამისად უკვე ძვალიც იფიტება, ძვალი როცა იფიტება, ეს უკვე კომპლექსი დაგვენებულია, ამოჭრა კბილის ემალის დაზიანება, კარიესი, უკვე ჩონჩხის დეფორმაციები და ასე შემდეგ. სხვადასხვა
საქს სხვადასხვა სიმპტომი ახასიათებს, ხო, როგორც მიუხვდით, ემატება რაღაც. როგორ არის ესე, თუ კი ჩვენ ეს დროზე არ ვუშველეთ კალციუმის დეფიციტი არ შევავსებთ, უკვე თანდათან, როგორც თქვა, კუნთოვანი, ნერკუნთოვანი აგზნება. მე ვიცი, მუცლად ყოფნის დროს უნდა დავიწყოთ უკვე ბრძოლების მიღება ბავშვის კალციუმით მომარაგების. კი, და თუ უფრო შორწასული შემთხვევა არის, ასე შემთხვევაში შეიძლება უკვე ფიზიკურ განვითარებას დაემატოს გონებრივი განვითარების შეფერხება, თვალის დაზიანება და ასე შემდეგ. კალციუმის დეფიციტი უკავშირდება D ვიტამინის პირდაპირ პროპორციულია, რა თქმა უნდა, იმით ზუსტად ეგ არის მიზეზი, აი რაკიტის განვითარების, ანუ როცა D ვიტამინს ნიშნავთ, ჩვენ ექიმები აუცილებლად ეს უნდა იყოს კალციუმის ადეკვატური მიღების ფონზე, იმიტომ რომ თუ კალციუმის რაოდენობა ნორმალური არ არის, ისევე რომ ან თანაფარდობა დესა და კალციის ნულით ფოსფორიც ემატება და ასე შემდეგ, ასე შემთხვევაში სქესს აქვს მნიშვნელობა, ეს მოარული ხმებია თუ რეალობას უკავშირდება, რომ ქალებს უფრო ადვილად ეცრებათ, უფრო მეტი კალციის სჭირდებათ და ადვილად კარგავენ. რატომ? იმიტომ რომ ქალები ორსულობას განიცდიან, ბედნიერება კაცებს არ აქვთ, ხო? ანუ ორსულობის დროს, რა თქმა უნდა, მოხმარება კალციუმის უფრო მეტია, რა თქმა უნდა. გარდა ამისა, ეგრეთ წოდებული პრემენოპაუზა ის დროსაც ამ დროსაც მოხმარება კალციუმის იზრდება და ასე რომ აქედან გამომდინარე ეს მოარული ხმები არის. დიდი მარაგი გჭირდება სანამ რაღაცა ხანდაზმულასაც მოვა. რა თქონდა, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ყველა ადამიანს ჭირდება ეს დღეღამური მოთხოვნილება კაცებსა და მამაკაცებთან მოზრდილებს 1000-დან 1300 მილიგრამამდე აქვს. გიორგი მაგნიშნა და თქვენს დაეთანხმეთ, რომ ორსულობიდან უნდა ვიზრუნოთ უკვე კალციზე, ასე ვთქვათ, რა ფორმით, როგორ. აი ესეც როგორ თქვა. აი ძალიან ხშირად გვეკითხებენ, აი ყველა ორსულს მივცეთ თუ არა კალციუმი. აი ძალიან ხშირად გვისვამენ ამ შეკითხვას, ანუ აი რუტინულად მივცეთ თუ არა ყველა ორსულს კალციუმი. ხა თუ ორსული იკვებება ნორმალურად, ანუ დღეღამური ულოფა მისი შედგება იმ რაციონისაგან, რასაც შეიცავს კალციუმი. აი მაგრამ მე ცხრილიც კი მოგიტანეთ, აი საინტერესო თითოეული პროდუქტი კალციუმს რა რაოდენობით შეიცავს. ამას ხო დაგვიტოვებ. დაგიტოვებ, რა თქმა უნდა, ჩამოთვლი, ჩამონათვალე. ეს არ არის მოზარდების შემთხვევაში, ეს არის ფეღმძიმების შემთხვევაში, ხო? არა, არა, ეს არის უბრალოდ პროდუქტები, რომელი პროდუქტი რა რაოდენობის კალციუმს მიიღებს. ანუ თუ კი ჩვენ დავთვლით ამ კალციუმს, ანუ თუ კი მე ორსული მეუბნება, მე დავლიე სიტყვაზე ერთი ჭიქა რძე დღეს, მე ვირამდენი ყველი, ვთქვათ, ხაჭო მე ვირამ რაოდენობით, ესე იგი მას დღეს ფაილი და კალციუმი დამატებით, თქვა დამატებით, როგორც მედიკამენტი აღარ შეიძლება. ყველაზე ცუდად მახსოვს ორსულობის პერიოდში ხაჭოს ჭამფომალი, ეგრე წამალი მახსოვს ხაჭოს თემაზე. ხო, გამოწერილი, ეს ყოველდღიურად უნდა მივიღოთ, ხო? აუცილებელი 300 გრამი ხაჭო აკმაყოფილებს იმ მოთხოვნილებას, რაც ჩვენ გვჭირდება. და როგორც წესი ორსულობს ზიზღავს, შემდეგ სამდენი უნდა იყოს 300. არა, არა. ბავშვების შემთხვევაში რამდენი უნდა იყოს? თქვით, ანუ ნახევარი. რძე, კეფირი, მაწონი, შედედებული რძე, ჰოლანდიური ყველი, ქართული ყველი, ცხვრის ყველი, იოგურტი, ხაჭო, არაჟანი, კვერცხი, ხიზილალა, ისპანახი, სოიო, ლობიო, ღერღილი, ნაყინი, ნაღებით, ტყის თხილი, ნუში, რძიანი კაკაო, ეს იმ პროდუქტების ჩამოთვალია, რომელიც შეიცავს კალცს. თუმცა სხვადასხვა რაოდენობით. ხაჭო მიიღეთ ორსული, მაგალითად ხაჭოს არ ჭამს, ხო? ნუ ზოგიერთ ორსულს აქ ეს არ ჭამს. მე ვერ დავდი. ამ დროს რძე არის ყველაზე დიდი რაოდენობით კალციუმის შემცველი და აუცილებელი კალციუმის მარაგისთვის, მაგრამ ასეთ შემთხვევაში ჩვენ ბოსტნეულით და ხილით უნდა ჩავანო. შევავსოთ ის მოთხოვნილება, ის მილიგრამების რაოდენობა ბოსტნეულით და ხილით. თუ კი ბოსტნეულსაც და ხილსაც ვერ ღებულობს ეს ჩვენი ორსული, მაგრამ ასეთ შემთხვევაში არ კონკრეტულად უნდა იყოს პასტერიზებული აუცილებლად. სასურველია. სანამ შემობდანდებოდით, ხუმრობდი მე თემაზე, ჩემ მეგობარს ჰქონდა რაღაც ისტერია კალციუმის თემაზე და დოზები არ ქონა დაცული აშკარად და ხუმრობაც იყო, რომ ის შულს რაღაც მესამე ხელი შეიძლება ამოუვიდეს. არის მავნებელი ზედმეტი დოზით კალციის შემცველი პროდუქტის ბავშვზე მიცემა. და რა თქმა უნდა. რა შეიძლება გამოიწვიოს? დიდი რაოდენობით არაფერი არ ვარ გაზოგადად ორგანებში, აი დიდი რაოდენობით. აი ეძებდა სადაც კალციუმია და იცოდა რაშიც ყველაზე მეტია და აი ამით ხეთქავდა.
ai bevri namdulat arnishnavs qarti imtor gadacharbobuma raodeniba qartsiebs miqeba sheileba fosfori gamoretskhos organizmida amitom aset chemtkhovashda sheileba gamoitsios an gulis rebaghebineba gulis kuntis dazianeba kushatsvalis problemebit hirkmlis dazianeba tu ar gamoiret sakmaris raodenb sheileba chalagdes da dakristaldes ekirketi davadeba gamoitsios ano bevri arnishnavs qarks ano es unda iqos absolutat adekvaturi norma ძალიან ხშირად აი მაგალითად არიან ბავშვები ჩვენ ყავს ისეთი ბავშვები რომლებსაც აქვთ აუტანლობა აი ჩვენ აუტანლობა კი შეიძლება ეგოისტური სულ გავაკეთო და შეკეთება შეიძლება ძალიან ბევრ შაბლს აქვს მსგავსი პრობლემა და ის არის სოციალურ გვერდში არის ასეთი ჯგუფი შექმნილი დედები და ძალიან ბევრი ადამიანი წერს იმ კითხვას რომელიც მას აინტერესებს შემდეგ იღებს პედიატრისგან კომპეტენტურ ჩევას და ძალიან ბევრი მშობელი ამბობს რომ მის შვილს ისევე როგორც ჩემ შვილს აქვს ვერ იღებს რძის ვერანაირ პროდუქტს, ალერგია აქვს. აი ამ შემთხვევაში რითი რა პროდუქტებით უნდა ჩავანაცვლო რომ რაღაცა ეს კალცის რაოდენობა რაც აუცილებელია მის ასაკისთვის მიიღოს 2 წლის არის თი. მოდი ესე გავმიჩნოთ, იცით რა ვქნათ? ანუ არის აუტანლობა და არის ალერგია. ეს აბსოლუტურად სხვადასხვა მცნებაა. აუტანლობა აუტანლობა არ ახირება არ არის, როდესაც ვერ იტანს უბრალოდ იმ რძის შემცველ შაქარს. ანუ ლაქტოზაში მაინც ფიზიოლოგიური რაღაც. კი, როდესაც ფერმენტი არ აქვს მის ორგანიზმის საკმარისი რაოდენობით რომელიც მოინელებს იმ ლაქტოზას რომელიც არის რძის შაქარი. აი საკოს მაგალითი ძალიან ხშირია, რა ქნა ეს მომდედა. გეტყვით ახლავე და ალერგია უკვე როდესაც კაზეინზე აქვს ალერგია, ანუ კონკრეტულად მის შემცველ ცილაზე არის ალერგია. ანუ ეს არის აუტანლობა თუ უბრალოდ ალერგია გამომდი ალერგია. ალერგია რომელიც ვლინდება გამონაყარით. ანუ ესე იგი ჩავანაცვლოთ აუცილებლად ან სოიოს რძეთი, ანუ შევცვალოთ. შეიძლება სოიოს რძე. შეიძლება, შეიძლება შევცვალოთ, ანუ რომელიც კაზეინს არ შეიცავს, ანუ ეს ცილა კაზეინზე არის ალერგია. აუტანლობა ეს უფრო სხვა მცნება არის. ანუ ასეთ შემთხვევაში ორგანიზმს არ აქვს ფერმენტი, რომელიც მოინელებს იმ რძის შაქარს, ეგრეთ წოდებულ ლაქტოზას. ანუ უნდა გაუმიჩნოთ ეს ლაქტოზას აუტანლობა არის თუ ალერგია ძროხის რძეს. ანუ კაცი თუ ლაქტოზის აუტანლობაა, მაშინ შეგვიძლია ფერმენტის პროდუქტებს პრეპარატებს შეიძლება რომ შეივსოს ეს რაციონი. კალციუმის რაოდენობა, რა თქმა უნდა, თუ კალციუმის რაოდენობით ღებულობს ჩვენი შვილი კალციუმს, არის ეს კლინიკური გამოვლინებები, გარდა ამისა კლინიკური გამოვლინებები თუ აქვს ჩვენ ასეთ შემთხვევაში უკვე ლაბორატორიულ ანალიზსაც მოუშველიებთ და თუ ლაბორატორიულ ანალიზის ცვლილება არის იქ დაქვეითებულია კალციუმის რაოდენობა როგორც საერთოს ასე იონიზირებული მხოლოდ საერთოს რაოდენობა არ გვაძლევს იმის საშუალებას რომ განსაზღვროთ ნამდვილად არის კალციუმის დეფიციტი თუ არა ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა კალციუმის პრეპარატის დანიშნა აუცილებელია და ამ შემთხვევაში შეუძლებს მიზნით რა შეიძლება რომ გავაკეთოთ იმისათვის რომ კალციუმის დეფიციტი საფრთხე არ დაგვირდგეს არც ჩვენ არც ჩვენ შვილებს და არც განსაკუთრებით ასაკშიც დოზაზე ვისაუბროთ მაშინ ხო ეს თქვა ზუსტად დოზა მოზრდილ ასაკში და შემდეგ უკვე ზრდასრულად მე მგონი ჩვენ პრინციპში უკვე რაციონი რითი უნდა გავიმდიდროთ იმიტომ რომ 30 წლის ასაკში ყველაზე მარტივი და იაფი არის სწორი კვება ანუ პრევენცია ძირითადად კალციუმის დეფიციტის ეს არის სწორი ბალანსირებული კვება. ანუ ეს რისთვის მოგიტანოთ, ან ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა რომელ საკვებში რა რაოდენობით კალციუმია, დავთვლით აქედან გამომდინარე, ან ეგრევე დავითვლით. აი ხომ გიქაი, აი ბავშვისთვის ასაკ დამოკიდებული ან მოთხოვნილება. ანუ ერთ წლამდე ეს არის 500 მილიგრამი, შემდეგ არის უკვე 700-800 მილიგრამი და უკვე 14 წლის ასაკიდან 1000 მილიგრამი და ჩვენ უკვე გვჭირდება 1200-ის დასრულებს განსაკუთრებით თუ პრემენოპაუზის პერიოდში არის თქვა ქალი, ასეთ შემთხვევაში მას უკვე 1500 მილიგრამი კალციუმი სჭირდება. ისევე როგორც ორსულ. სეზონი თუ გააჩნია, მე გამიგია რომ ზამთარში ყველაზე კარგი დრო არის მედიკამენტოზურს გულის ხომ ვაღოთ კურნალობას. ზამთარში ყველაზე მეტად რატო მოგობენ მაგას? ასეთ ზამთარში ხო ხილი არ არის, თქვა ბოსტნეული არ არის, თუმცა რძე გვაქვს, ხაჭო გვაქვს, ჭამოთ რძე და ხაჭო. ანუ მცენარეული კალციუმის მიღების შეზღუდული რაოდენობა და ასეთ შემთხვევაში მაგიტომ ამბობენ რომ თქვა ზამთარში მივცეთ თქვა კალციუმი. მხოლოდ ამ მოტივაციით ამბობენ. და დღის რომელ ნაწილში მივიღებთ ამას აქვს მნიშვნელობა? ან ჭამამდე ჯობია რომ კაცი ჭამის მერე უნდა მიიღოთ და სასურველი რომ ორჯერადად გავყოთ, იმიტომ რომ ერთჯერზე თურმე აითვისება მხოლოდ 600 მილიგრამი კალციუმი. ანუ დიდი რაოდენობით ერთჯერადად კალციუმის მიღება ჯობია რომ გავყოთ და აუცილებლად საკვების მიღების შემდეგ. ჩვენ აი ამ პროდუქტების სიას აუცილებლად დავწერთ
დებთ ჩვენ ფეისბუქზე ნამდვილად და დაინტერესებული მაყურებელი ნახავს და მიიღებს ამომწურავ ინფორმაციას რომელი პროდუქტი რა რაოდენობით არის შეიძლება. აქ არის მინიმალური ნუსხა ჩამონათვალე პროდუქტების. თუ რა ძირითადად მოიხმართ ის პროდუქტები უნდა გაითვალისწინო მშობლებმა ის რომ აუცილებელია საკუთარ პედიატრებთან კონსულტაცია, ცელისიაც რა თქმა უნდა მათ ეკნებათ, აი ამ მოკლესიას რაც ახლა ჩვენ ქალბატონმა შევერნა მოგვიტანა აუცილებლად დავდეთ ჩვენს ფეისბუქის გვერდზე. მადლობას გეტყვით მოსვლისთვის. Tra rom gamonahet da mokhvedit rcheva mietit chvens telemaqurobos da chvens me davaskoni ro jansaghi kweba aris qualafris tsamali amdeni blokis shemdeg da amdeni chvens shabati dghe qolotvis amas emsakhureba khome ro rats fikrtebit mere da tso magram tsavaldebulo ro maisnes transakutrebit chvens ekini davichis da apqet kven madloba kidi madloba reklamis dro aris chvens etashi ar gadartos dagebrondebit zalyan male.